განიხილება 2024 წლიდან ამ სისტემაზე გადასვლის შესაძლებლობა. თამამად ორი დღე არის დარჩენილი საკონსტიტუციო განხილვამდე. Ჩვენ როცა გავალთ ამ ცვლილებით, რა უნდა იცოდეთ, რომ კონსენსუსი იქნება მიღწეული. Ანუ ჩვენ კონსენსუსის გარეშე ამ პროცესს არ დავიწყებთ. Ამიტომ ორ დღეში მოხდება ამ საკითხზე ოფიციალური განხილვები პარლამენტში, ეს არის 4 შაბათ სასესიო დღე, რი გარეშე არის ჩანიშნული. შესაბამისად, თუ გავა გუნდი ამ ცვლილებებზე გავა შეთანხმებით. Ამიტომ შესაძლებელია ბევრი რამის შეთანხმება მოხდეს ამ ორი დღის განმავლობაშიც. Da zogadat rat shekheba archevnebs proporciuli da majoritaru kho shereuli ertsats ak tavisi zalyan serioziuli momkhibleloba da meoresats rat shekheba majoritaru sistema es aris pirdapiri monatsileoba ამომრჩევლის, რომელიც უშუალოდ თვითონ ირჩევს პირდაპირ თავის წარმომადგენელს, რეგიონისა პროპორციულის დროს არ არის პირდაპირი მონაწილეობა და არგუმენტები არის ის, რომ თქვათ რეგიონების დონეზე ნაკლები იქნება წარმომადგენლობა და ამით შესაძლებელია რეგიონულ წარმომადგენლობას მიადგეს ზიანი. ასევე ბევრი არგუმენტი არსებობს თქვათ მაჟორიტარული წინააღმდეგ. ამიტომ ამ ორ დღის განმავლობაში ჩვენ ამ საკითხებზე ჩამოვყალიბდებით და 4 შაბათს უკვე ყველაფერი იქნება ცნობილი და მიმართულებით მივდივართ, მაგრამ ფაქტი არის ერთი, რომ აუცილებლად იქნება კონსენსუსი, კონსენსუსის გარეშე პროცესი არ დაიწყება. გასაგებია, შიდა კონსენსუსი ექნება უმრავლესობას. დიდი მადლობა ლევან გოგიჩაიშვილს. აბა, ახლა ნაციონალურ მოძრაობასთან მე ვერ ვხედავ ვერანაირი კონსენსუსის რესურსს. გასაგებია. დიდი მადლობა ლევან გოგიჩაიშვილს. და არანაირი სურვილი არ გამაჩნია, თუ გაინტერესებს. გასაგებია. დიდი მადლობა ლევანს და ჩვენი შემდეგი თემა და სტუმარი ეს არის ნინო ბაქრაძე, გამომძიებელ ჟურნალისტა საერთაშორისო ქსელი და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს მინისტრის კომენტარი იყო შინაგან საქმეთა მინისტრის საგაზეთო ინტერვიუ, სადაც ის ამბობს, რომ ყველა კამერა არის ამოღებული და შუალედური დასკვნის გამომძიების შუალედურ დასკვნამდე ვერაფერს იტყვიან, ხოლო მინისტრის ამ კომენტარს წინ უძღოდა საგამომძიებო ჟურნალისტების რეპორტაჟები, ერთი ტექსტური ვერსია, მე ორე პეში გასული ლაშა კვესელაძის რეპორტაჟი. ნინო ბაქრაძეა ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება რეკლამის შემდეგ და ასევე დეკანოზის ძმა, საიდანაც გავიგებთ ჩაინიშნა თუ არა შეხვედრა დეკანოზის ოჯახსა და პატრიარქს შორის. რეკლამის შემდეგ დავკრუნდებით.